Ვანო მერაბიშვილს ბრალი დაუმძიმდა შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრი 2011 წლის 26 მაისის მოვლენებში ბრალდებულაცნეს პატიმრობაში მყოფ ექსპრემიერს სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტებაში ადანაშაულებენ, თუმცა საგამოძიებო უწყების მიერ წარმოდგენილი მასალები არადამაჯერებელია ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივნის თანაგუნდელებისთვის. განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებების მქონე ადამიანებზე თავდასხმის ორგანიზება, მათი დასჯა, დაშინება და ზეწოლა, ასევე რუსთაველის გამზირის მიმდებარე ქუჩების წინასწარ განგებ გადაკეტვის ბრძანება. ეს არის ნაწყვეტი პროკურატურის მიერ გამოქვეყნებული სქემიდან. ძიების პროცესში გამოვლენილი გარემოებები ზუსტად ემთხვევა ორი წლის წინანდელი დარბეული მიტინგის ორგანიზატორთა და მონაწილეთა მონაყოლს. ორი დაღუპული და ათეულობი დაშავებული. ასე დასრულდა 2011 წელს თბილისის ცენტრში ოპოზიციის გამოსვლა. დამამძიმებელ გარემოებებში სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტება. ეს არის კიდევ ერთი ბრალდება, რომელიც პროკურატურამ ნაციონალური მოძრაობის გენერალურ მდივანს წაუყენა. ვანო მერაბიშვილს გამოძიება 2011 წლის 26 მაისის აქციის დროს განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებების მქონე ადამიანებზე ფართო მასშტაბიანი თავდასხმის ორგანიზებასა და უშუალო ხელმძღვანელობას ედავება. გამოძიების პროცესში მოპოვებული მტკიცებულებებით უდაოდ დასტურდება, რომ 2011 წლის 26 მაისს იმდროინდელ შინაგან საქმეთა მინისტრის ივანე მერაბიშვილის უშუალო დავალებითა და ხელმძღვანელობით დაიგეგმა არასაპროტესტო აქციის დაშლის, ანუ მასში მონაწილე პირების შეკრების ადგილიდან პროპორციული ძალის გამოყენებით გაძევებისა და გაფანტვისათვის ორგანიზებული ლეგიტიმური ღონისძიება, არამედ განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებების მქონე ადამიანებზე ფართო მასშტაბიანი და განურჩეველი თავდასხმა, რომლის გამოკვეთილი მიზანი იყო მათი მასობრივი დაკავება, დაშინება, დასჯა, ფიზიკური და ფსიქოლოგიური ზემოქმედების განხორციელება. პროკურატურამ ის სქემაც წარმოადგინა, რომლის მიხედვითაც აქციის დარბევა მოხდა. გამოძიების ინფორმაციით, ამ დანაშაულებრივი ამოცანის შესასრულებლად პოლიციამ წინდაწინ გადაკეტა მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის, საქართველოს პარლამენტის ყოფილი შენობის, კინოთეატრ რუსთაველისა და სხვა მიმდებარე ქუჩები. ლუკა კურტანიძე 2011 წლის 26 მაისის აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორი და ამავე დროს დაზარალებული იყო, რომელიც სისხლიანი დარბევის დროს დააკავეს. კურტანიძეს დღეს მომხდარზე საუბარი უჭირს. ამ ადამიანების სისასტიკე საზღვარი არ ქონდა. იქ იყვნენ ადამიანები, რომლებიც გადაცმულები, რომლებიც სამართალდამცავ სტრუქტურას ჩიხცხებდნენ და ყოველთვის შავლაქად იქნება ეს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მაქსიმალურად ის ადამიანები, ვისაც დანაშაული მიუძღვით 2011 წლის 26 მაისის უკანონო ბრძანებაში და ქართველი ერის დასახიჩრებაში მიუძღვით თავისი ძალიან დიდი წვლილი, ეს ადამიანები სამაგალითოდ უნდა დაისაჯა. ყოფილი პრემიერისა და შინაგან საქმეთა მინისტრისთვის ბრალის დამძიმების ფაქტი მისმა თანაგუნდელებმა შეაფაზეს. ნაციონალური მოძრაობის წევრები პროკურატურას სიცრუეში ადანაშაულებენ და სრულყოფილ გამოძიებას მოითხოვენ. უნდა ითქვას, რომ ისაც მოვისმენთ პროკურატურისგან, ეს არის პოლიტიკური განცხადება უფრო მეტად ვიდრე ბრალი და ეს საქმე ხოხოლასავით დაიშლება. სასამართლომდე თქვენ თვითონ შეგიძლიათ ჟურნალისტებს ნახოთ, რამდენი ტყუილი იყო პრეზენტირებული. პირველი ტყუილია ის, რომ მომიტინგეებს არ მიეცათ გაფრთხილება და შესაბამისი ვადა, რომ შეეწყვიტათ აქცია, ეს პირდაპირ ტყუილი იყო ბრალის ნაწილში. იმედი მაქვს, რომ ამჯერად და ჩვენ მოვითხოვთ, რომ ამ პროცესზე და ამ საქმესთან დაკავშირებით ბოლომდე იყოს მიყვანილი პროცესი და გაირკვას მართლაც რა კავშირი იყო ჰქონდათ მომიტინგეებს და ორგანიზატორებს გრუს სპეციალურ დანაყოფებთან. ეს უნდა მივიდეს, ეს სასამართლომ უნდა მიიყოს მიყვანილი ბოლომდე. ყოფილი მაღალჩინოსნისთვის ბრალის დამძიმება მოულოდნელი არ ყოფილა მმართველი გუნდისთვის. საპარლამენტო უმრავლესობაში ამბობენ, რომ ვანო მერაბიშვილისთვის ეს ბრალდება უფრო ადრე უნდა წარედგინათ. დეპუტატების განცხადებით 26 მაისის მოვლენებთან დაკავშირებით ყველა დამნაშავე უნდა დაისაჯოს. კიდე უფრო დამძიმდება ეს ბრალი მომავალში, დღესაც დაემატება 2007 წლის ნოემბრის ამბები, ირგლიანის კლობის გარემოებები და საერთოდ სიკვდილის ორგანიზება და წამების ორგანიზება საქართველოში, ნულოვანი ტოლერანტობის განხორციელება, რომლის ერთ-ერთი მთავარი არქიტექტორი არის ვანო მერაბიშვილი. მე ვფიქრობ, რომ ალბათ გარკვეულ პერიოდში კიდე ძალიან ბევრი ფაქტი გამოჩნდება, სად ადანაშაულ სტადიონ ვანო მერაბიშვილი და მისი მეგობრები, რომლებიც ზოგი წარსდგა და ზოგი ალბათ წარდგება საქართველოს.
ბანო მერაბიშვილის 26 მაისის მოვლენებთან შესაძლო დანაშაულებრივ კავშირზე პროკურატურა ჯერ კიდევ ერთი კვირისტინ საუბრობდა, როცა ყოფილი მაღალჩინოსანი ამომრჩევლის მოსყიდვის, უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებისა და სხვისი ქონების მითვისების ბრალდებით დააკავეს. სწორედ მაშინ გავრცელდა პროკურატურის განცხადება დაკავებული მაღალჩინოსნის სანდრო გირგვლიანის მკვლელობასთან შესაძლო კავშირის შესახებაც. ბანო მერაბიშვილისთვის დღეს წარდგენილი ახალი ბრალდება 5-დან 8 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Там я хла гагацнобс прокуратурис мер დღეს გამოქვეყნებულ გრაფიკულ სქემას, სადაც მონიშნული არის ტერიტორიები, რომლებიც საგამოძიებო უწყების ინფორმაციით, სწორედ ვანო მერაბიშვილის ბრძანებით წინასწარ იყო გადაკეტილი იმისათვის, რომ მომიტინგები ვერ გასულიყვნენ რუსთაველის გამზერის მიმდებარე ტერიტორიიდან. ესენი არის მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის მიმდებარე ტერიტორია, აგრეთვე პარლამენტის ძველი შენობის, ყოფილი ფინანსთა სამინისტროს, ცისფერი გალერეის, ქაშუეთის ეკლესიის, კინოთეატრ რუსთაველის, ეროვნული მუზეუმის, მეტრო თავისუფლების მიმდებარე ქუჩები, მე ჩამოვთვლი კონკრეტულად იმ ქუჩებს, რომლებიც ამ სქემაზე არის მითითებული. ეს ქუჩები არის 9 აპრილის ჭიჭინაძის, ჭანტურიას, ჯორჯიაშვილის, ფურცელაძისა და ვაჩნაძის ქუჩები. პროკურატურის ცნობით სწორედ ამ ადგილების ჩაკეტვა მოხდა, რათა აქციის მონაწილეები თავისუფლად ვეღარ გასულიყვნენ შემდეგ რუსთაველის გამზერის მიმდებარე ტერიტორიიდან. ასევე პროკურატურის მიერ დღესვე ქვეყნდება მეორე გრაფიკული სქემა, სადაც აღდგენილი არის აქციის დარბევის კადრები, ციფრად აღნიშნული არიან უშუალოდ მიტინგის მონაწილეები, წითლად კი რუსთაველის გამზერის სხვადასხვა ტერიტორიაზე განლაგებული სამართალდამცველები. როგორც ამ სქემაში არის მითითებული, 0 საათსა და 10 წუთზე სამართალდამცველებმა წყლის ჭავლი გამოიყენეს აქციის მონაწილეების წინააღმდეგ, რის შემდეგაც მომიტინგებმა გადაწყვიტეს, რომ დაეტოვებინათ რუსთაველის გამზირი, თუმცა იმის გამო, რომ უკვე თავში ჩამოთვლილ ქუჩებზე განლაგებულები იყვნენ პოლიციის თანამშრომლები, ამის შესაძლებლობა მათ არ მიეცათ, რის შემდეგაც უკვე პოლიციის თანამშრომლები, რომლებიც აღჭურვილნი იყვნენ როგორც ტყუებით, ასევე რეზინის ხელკეტებით, უკვე მასირებული, მასობრივი და ასევე ინტენსიური იერიში განახორციელეს უშუალოდ აქციის მონაწილეებზე. როგორც პროკურატურის წარმომადგენელი აცხადებს, განხორციელდა არათანაზომიერი და არაპროპორციული ძალის გამოყენება მოხდა და პროკურატურაში აცხადებენ, რაც უმძიმესი შედეგებით დასრულდა. თუმცა სანამ განცხადებებს და გრაფიკულ სქემას გამოაქვეყნებდა პროკურატურა, მანამდე ვანო მერაბიშვილის მხარდამჭერი აქციები გაიმართა საქართველოს სხვადასხვა რეგიონში, ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრის დაკავება გააპროტესტეს, თუმცა პარალელურად ასევე ნაციონალური მოძრაობის მიერ ორგანიზებული შეკრების კონტრაქციაც ჩატარდა. უფრო კონკრეტულად, თამარ გოგესაშვილი მოგვიყვება ახლა, რა ხდებოდა მთელი დღის განმავლობაში, სანამ პროკურატურა განცხადებას გავრცელებდა. თამარ, უფრო კონკრეტულად, რა მოთხოვნები ჰქონდათ როგორც აქციის მონაწილეებს, აგრეთვე კონტრაქციის ორგანიზატორებს? ვიდრე აქციაზე ვისაუბრებდეთ, დავიწყებთ იმით, რომ ყოფილი მაღალჩინოსნისთვის ბრალის დამძიმების ფაქტს გამოეხმაურა დედაქალაქის მერი გიგი უგლავას განცხადებით, სამართლიანობის აღდგენა უკვე დაუფარავ შურისციებას სცდება. მანამდე კი ბანო მერაბიშვილისთვის სოლიდარობის გამოხატვისთვის აქცია გაიმართა საქართველოს რამდენიმე რეგიონში, სხვადასხვა ქალაქში. საოლქო პროკურატურის შენობებთან შეიკრიბნენ ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები და ეს აქციები სწორედ პარტიის მიერ იყო ორგანიზებული. პროტესტით შეტევას ხელისუფლების მხრიდან, რომელიც მიმდინარეობს ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ და განსაკუთრებით, როგორც ჩანს, ეს შეტევა კიდევ უფრო ფართო ხასიათს მიიღებს, რაც უფრო მოახლოვდება საპრეზიდენტო არჩევნებს. ვანო მერაბიშვილის მხარდასაჭერი აქციის პარალელურად მიმდინარეობდა საპირისპირო აქცია რუსთავში. მოქალაქეები ითხოვდნენ დაისაჯოს ვანო მერაბიშვილი და ისინი აპროტესტებდნენ ყოფილი პრემიერისთვის მხარდაჭერის გამოხატვის ფაქტს. მარვანო მერაბიშვილი არის მკვლელი, რომელმაც 26 მაისს დახოცა ხალხი, 7 ნოემბერს დაარბია სასტიკად. ასევე გვირგვილანის კლელობაც კარგად გვახსოვს ყველას და კიდე სხვა ბევრი დანაშაული. ჩვენ მოვიდეთ და გავაპროტესტეთ ის, რომ მასხარს არ უნდა უჭერდეს ქართული საზოგადოება. ეს აქ შეკრებილი ხალხი არ იყო ქართული საზოგადოება, ქართული საზოგადოება. იყვნენ რათმოძრაობის წევრები. დაუმძიმდება თუ არა ბრალი ვანო მერაბიშვილს გირგვლიანის საქმესთან დაკავშირებით, ჯერჯერობით უცნობია, თუმცა ცნობილია ის, რომ გამოძიება ამ საქმესთან დაკავშირებით უკვე დასკვნით ეტაპზეა. მადლობთ თამარ. ვანო მერაბიშვილისთვის ბრალდების დამძიმება, აქციები და პოლიტიკური შეფასებები, თამარ გოგესაშვილი საუბრობდა პირდაპირ.